ძალიან საინტერესო პრაქტიკა და თუ თქვენი მყოფებით ისეთ მდგომარეობაში, როდესაც იმედ გაცრუებული ხართ, როდესაც უკვე არ გჯერავთ, რომ შეგხვდებათ კარგი პიროვნება თქვენს ცხოვრებაში და ფიქრობთ ჩაკეტილი ვარ, ის ვერსია, ამ პრაქტიკის ერთ-ერთი ვერსია, რომელსაც შემოგთავაზებთ ეხლა, მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მუშა. მაგიის პირველი პრინციპი და საერთოდ ვიტყოდი მატრიცის მართვის პირველი და უკანასკნელი პრინციპი ეს ის არის, რომ ჩვენ უნდა გვჯეროდეს სავსე მთვარეობის დროს ან მზარდე მთვარეობის დროს უნდა გაკეთდეს ეს პრაქტიკა. არ აქვს მნიშვნელობა, რომელ კონკრეტულ დღეს აერჩევთ, მაგრამ სასურველია იყოს საღამო. მაგრამ პატარა მითითება ჩემგან. უნდა იპოვოთ აღმოსავლეთის მხარე და აღმოსავლეთის მხარეს სახით უნდა დადგეთ. როგორ უნდა ვიპოვოთ? ყველას ტელეფონებში გაქვთ კომპასი. იპოვით აღმოსავლეთის მხარეს სახით, იღებთ უბრალოდ თეთრ ფურცელს, კალამს, არ აქვს მნიშვნელობა რა ფერის კალამი იქნება და უნდა აანთოთ ერთი სანთელი. რატომ სანთელი? ცეცხლის ენერგია ასუფთავებს და ასევე აპროვოცირებს იმას, რასაც აკეთებთ, რომ უფრო მეტი ბიძგით მივიდეს სამყაროში. სანთლის ფერი, რა თქმა უნდა იყოს ან წითელი, ან თეთრი, ან ლურჯი, ან იასამნისფერი. და გაითვალისწინეთ ისიც, რომ შავი არავითარ შემთხვევაში არ უნდა აანთოთ. იღებთ ფურცელს და წერთ წერილს. და ეს წერილი და ამ წერილის შინაარსი უნდა იყოს ისეთი. მომავალ მეუღლეს ეძღვნება. აი ესეთი საინტერესო ნიუანსი. თქვენ უნდა მიწეროთ თქვენს მომავალ მეუღლეს ან თქვენს მომავალ საყვარელ პიროვნებას, ერთგულ ადამიანს წერილი. როგორც გინდა დაიწყეთ. მე შენ გელოდები, სად ახარ? ამდენი ხანი, ამდენი წელი გავიდა და შენ ვერ მოდიხარ ჩემს ცხოვრებაში. გეხვეწები, მალე მიპოვე. შეგიძლია დაამატოთ, რა გაიარეთ ამ ცხოვრებაში, ამ ძებნის პროცესში. და ასევე გაითვალისწინეთ, რომ ჯერ უნდა დაწეროთ ის, რა გაიარეთ სასიყვარულო ამბებში და ურთიერთობებში. მერე უნდა მოუყვეთ თქვენს მეუღლეს